მოგესალმებით წნორის აეროდრომიდან. დღეს გამოფრინდით ჩვენ ნატახტრიდან. რას ვაკეთებთ ბაჩი? ექსპედიცია გავაკეთეთ. გვაინტერესებდა საფრენი ლოკაციები, სხვადასხვა მეტეო პირობები. ჩამოყვანილი ყავს ექსპერტი საფრანგეთიდან, დიმა ბოროვიკი, რომელიც ამოწმებს აქაურ საფრენ ლოკაციებს და გვეხმარება დაგეგმარებაში აეროპორტისთან. გამოფრინდით ნატახტრიდან, დავჯექით თელავში, შემდეგ გამოფრინდით წნორში, ამოწმებთ კახეთის რეგიონს, აქედან მივფრინავთ. სამივფრინოთ ბაჩი? აქედან მივდივართ საგარეჯოში, სოფელ უდაბნოში, უნდა დავჯდეთ და მერე იქიდან თბილისში. ასევე ჩვენი მიზანი არის ერთ-ერთი ეგრეთ წოდებული bushplane-ების პოპულარიზაცია საქართველოში. ესეთი საჰაერო ჯიპები, რომელიც არის ძალიან კარგი ჩვენი რელიეფისთვის. მას აქვს ძალიან დიდი საფურავები, საფრენი მახასიათებლები აქვს იდეალური, აეროდინამიკა აქვს იდეალური, შეუძლია მოკლე მანძილზე აფრენა დაჯდომა ნებისმიერ რელიეფზე. ასევე დღეს ჩვენ ვამოწმებთ ადგილებს გლაიდერებისთვის, პლანრებისთვის. ჩვენ გვაქვს საქართველოში იდეალური მეტეოპირობები პლანრებისთვის. ასევე ჩვენი მეგობარი ექსპერტი არის გლაიდერების, რომელიც დაგვიმოწმებს ამ ყველაფერს. პიონერები? ვართ პიონერები. გაპაგიოთ. გადლობა, გადლობა. აუჩ. აუმოჯო. არგიო, ბაცი. აუჩ. ისტორია. მოკლედ დღეს ისტორიული დაჯდომა ასევე გავაკეთეთ სათაფლეში. ხო, სწორად ვამბობს ახალ სათაფლე. ეს რა სიტყვით? როგორ მოგწონთ ადგილი? ვენიერი მინდორია. ადგილიც კარგია და მინდორიც კარგია. ძალიან კარგი. ია ძალიან დიდი პოტენციალი აქვს ესეთ ლამაზ ადგილებს ახალი აეროდრომებისთვის. და ვაგრძელებთ გზას შემდეგი ლოკაციებისკენ. Thank you.
დღეისთვის დასრულდა ჩვენი ექსპედიცია. როგორ გმოყოფილი ხართ ბაჭი? ძალიან გმოყოფილი ვარ, ძალიან კაი. ლოკაციები ვნახე, დასთავარია ისტორიული დაჯდომა ქონდა პირველად საფრენში. საფრენში. ძალიან კაი, შეხვდებით.